წვეთიც რომ აცოცხლებს დარაფერზე არ ნანო რომ კვდრებში ვეძებს სოცხლებს. ალბომი მე და შენ გამოვა აი 28 ივნის. მასში შესულია 12 სიმღერა. არ დავიზარებ და ჩამოგითვლით: მე და შენ, მარიამი, გამაცილე დედა, მიყვარხარ, გოგო გოგონი, ჩემი ხალხი, გილოცავ, შენ ჩემი სიცოცხლე და სიხარული ხარ, ტანგო პირველი, სიყვარული, საოცნებო, ქალო, მოდი შევხვდეთ, სადმე და გაუღე, გულის, კარები, სიყვარულს. საერთო ხანგრძლივობა ალბომის არის თითქმის 59 წუთი. რაც შეეხება ახლა ემოციებს, რას განვიცდი, არ ვიცი რატომ, ახლა არც ხიბლში ვარ, არც რაღაც აზრებში არა ვარ, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ მეამაყება და რა მეამაყება, ახლა ის, რომ თუნდაც ამ სიმღერებს ყველაზე დიდი რაოდენობის ნახვა აქვს YouTube-ზე, მეამაყება, რომ მე შევძელი, ანუ შევძელი წელიწად ნახევრის განმავლობაში ინტენსიურ რეჟიმში, აი ეს 12 სიმღერა გამომეშვა. მეამაყება ის, რომ მქონდა შესაძლებლობა ჯერ თვითონ გავზრდილიყავი როგორც შემოქმედი მუსიკოსი, აქტიურად მემუშავა ლექსზე, მუსიკაზე და ურთიერთობა მქონოდა საქართველოს ნიჭიერ მუსიკოსებთან, არანჟირების ოსტატებთან, ხმის რეჟისორებთან. სიამაყის გარდა არის რა თქმა უნდა ნანატრი სიხარული. თქვენ წარმოიდგინეთ, რომ როდესაც 2015 წლის სექტემბერში ამ ყველაფერს ვიწერდი, სიმართლე გითხრათ, ვერ წარმოვიდგენდი, რომ ეს ასეთ მასშტაბურ შრომაში და მასშტაბურ წარმატებაში გადაიზრდებოდა და თავის დაუნებურად, რა თქმა უნდა, იმ ერთი სიმღერის ტრიუმფმა მოიტანა ის, რომ ეს ყველაფერი გადაიზარდა ალბომში და იმიტომაც ჰქვია თუნდაც ალბომს მე და შენ, რომ სული და გული ამ ალბომის არის სწორედ ეს. სიამაყე, სიხარული, ბედნიერების გრძნობა და რა თქმა უნდა რაღაცა სიმშვიდე წამოვიდა, იმიტომ რომ დიდი შრომა დაგვირგვინდა, ლოგიკურ შედეგამდე მივიდა და ვფიქრობ, რომ ჩემი სიტყვა, ჩემი სათქმელი ქართულ მუსიკალურ რეალობაში ვთქვი. რაც შეეხება ალბომის ძლიერ მხარეებს, ახლა ჩემი აზრით, ну პირველი ძლიერი მხარე ის არის, რომ ეს სიმღერები არის გულწრფელი. საწყისი არის გულწრფელი, მართალი, ტკბილი, ასე ვთქვათ, წამოსული რეალური სიტუაციებიდან, რეალურ ემოციებზე დაფუძნებული, დაწერილი იმ ადამიანის მიერ, ვისაც უკვე რაღაც ნაცხოვრი აქვს. კიდევ ერთი ძლიერი მხარე ის არის, რომ თქვათ, როდესაც იწერებოდა ისეთი სიმღერები, როგორც მოდი შევხვდეთ, სადმე, საოცნებო, ქალო, ან თუნდაც გაუღე, გულის, კარები, სიყვარულს, ანუ როდესაც ეს ტექსტები არსებობდა, ბევრი რამე ამ პოეზიაში იყო. ალალი, ბავშვური, ძველ ვერსიებში ვამბობ. დღეს ეს ყველაფერი გავიდა, ანუ ჩემი გამოცხორებული გამოცდილები ცოდნის უნარჩვევების საცერში, ფილტრში და დაიხვეწა. ანუ ეს არაღარ არის 19-20 წლის ბიჭის ნაზრევი, პირიქით, ეს უკვე სულ სხვანაირად გადამუშავდა და თქვა სათქმელი, რომელიც მანამდე იყო გზლათქმული, შედარებით უფრო ჩამოუყალიბებელი იყო, დასახვეწი იყო. აი დღეს უკვე ეს ყველაფერი შეიფუთა, შედგა და უფრო ღრმა პოეტური სახე მიიღო და იმავდროულად შენარჩუნებულია, რა თქმა უნდა, ახალგაზრდული გიჟმაჟობა, სიშმაგე, საწყვეტილობა, რომელიც, რა თქმა უნდა, მოსწონთ. პირველ ალბომის განსაკუთრებული მხარე არის მისი ქართულობა, აი ქართული სულისკვეთება და რაც მთავარია, ეს არის მარადიული იდეალები. რა სირთულეებს წავაწყდით ამ ალბომის ჩაწერის პროცესში? Ну, ყველაზე დიდი სირთულე ჩემი აზრით არის პირველ რიგში აი ეს საორგანიზაციო მხარე. საქართველოში ნამდვილად ყველაზე რთული რაღაც არის სიმღერების ჩაწერა. ანუ შესაძლოა სტუდიას უკვეთავ, მე სტუდია რაღაც პერიოდს გითქვამს, რაღაცა არ გამოდის, რაღაცა მერე ვიღაც მოდის, კიდე რაღაცა სხვა რამეს და აი ეს ვადების შეუსრულებლობა, რაღაცა გაუგებრობები, მე შენც мотиваცია უნდა მუდმივად კონდეს შენარჩუნებული, ანუ სადღაც დაახლოებით, არ ვიცი, ტყვეობაში აღმოჩენილი, რა ვიცი, ზანგი თავისუფლებისთვის მებრძოლი
ნერცო მანდელა უნდა იყო ისეთი мотиваცია უნდა კონდეს რომ საქართველოსში სიმღერები ბოლომდე გაიტანო და თან შენ შეინარჩუნო სტუდიის თანამშრომლებმაც და ის გუნდმა რომელიც მუშაობს ამ მუსიკაზე ისინიც იყვნენ მუდმივად აი ამ სტიმულებში мотиვებში რომ მუხტი რომელიც ახლავს სიმღერას არ დაიკარგოს აი ეს არის მე მგონი ყველაზე რთული და მეორე ალბათ ის არის რომ რაც ყველაზე რთულია ეს როცა სიმღერას უშვებ რა ღირსებებითაც არ უნდა იყოს ეს სიმღერა გამორჩეული პრობლემა მიდის იქამდე რომ ანუ მედია ან სხვა ისინი დაცებულებები რომლებიც პასუხისგებლები არიან ან ყოველ შემთხვევაში დეკლარირებენ რომ უნდა პრომოუშენი გაუკეთონ შენს მუსიკალურ პროდუქციას არ პასიურად არიან არ აინტერესებთ ან ყოველ შემთხვევაში მიხვალ იქამდე და აპირებ რომ შენი ნაწარმოები წარადგინო ისინი აბსოლუტურად სხვა ფორმით აკეთებენ ამ ყველაფრის შეფუთვას სადაც მინიმალურ დონეზე ითვალისწინებენ შენს ინტერესებს შენს პრომოს და ამ დროს უფრო მეტად ცდილობენ რომ თავისი რაღაც გააკეთონ. ხო, შენ თუ ერთ ალბომში მოაქცია 3-4 უძლიერესი ჰიტი, ეს დანარჩენი სიმღერები იკარგება. პლუს ისა რომ ხალხი არ არის მზად იმისთვის რომ ერთდროულად მოისმინოს თქვა 10 სიმღერა, 12 სიმღერა და შენ თუ თქვა დაიკარგები რაღაც ერთი 7-8 თვიანი პერიოდი და თან მერე ჩაიწერ სიმღერებს და ერთნაირად გამოუშვებ ეს საქართველოსში არ მუშაობს და ისევ პრომოს თვალსაზრისით სინგლებით მუშაობა ყველაზე უფრო მომგებიანია, ყველაზე უფრო რაღაცა კარგია. თუმცა სინგლებით მუშაობაში არის ის პრობლემა, რომ თითო-თითოს რო უშვებ ამ სიმღერას, სიხშირეზეა, ხო, ლაპარაკი ხო, თქო, თუ უშვებ 4-თვიანი სიხშირით, 3-თვიანი სიხშირით, მაინც ხალხი ვერ ასწრებს წინა სიმღერების მოსმენა, ზოგმა არც იცის რომ ახალი სიმღერა გამოვიდა, ზოგს არც აქვს შინაგარი მოთხოვნილება და უფრო მეტი სურვილიც კი არ აქვს, რომ ახალი სიმღერა მოისმინო ჯერ წინა სიმღერის ხიბლშია და შენ ახალს თავაზობ. ეს ძალიან ესეთი ცოტა გაუგებარი. აი აქედან გამომდინარე უკვე ხელოვანი რომელიც ცდილობს რომ რაღაც სულ ახალი შესთავაზოს საქართველოსში არის შებოჭილი რაღაც მუხრუჩს გძნობს, დაძაბულობას გძნობს იმის გამო, რომ მას უნდა ბევრი რაღაცის შექმნა, ბევრი რაღაცის შეთავაზება, წვაშია, ნუ არიან ადამიანები, ხო, რა თქმა უნდა, ვისაც აქვს ეს მოთხოვნილება, რომ ბევრი გააკეთოს და კარგი და ღირსეული შესთავაზოს, მაგრამ აქ სამწუხაროდ ესეთი რეალობაა, რომ 2-3 სიმღერა წელიწადში სავსებით საკმარისია ხოლმე მსმენელისთვის. სამწუხაროდ ესეთი რეალობა. აი, კურიოზები ესეთი რაღაც სიმართლე გითხრათ არ ყოფილა, იმიტომ იყო ძალიან დიდი სამუშაო პროცესი, მუშაობა, იქ რაღაც მერე გამუდმებული მოლაპარაკებები, რომ აბა მოროდის პორჩებით სიმღერას, აი დღეს, აი ხვალ, აი ეს იყო, მაგრამ რაც შევამჩნი ერთი ის ხდებოდა, რომ მე და შენ ჩაიწერა მარიამობისთვის მორჩა. მარიამის სიმღერა მორჩა იმისთვის, გიორგობისთვის, მიყვარხარ დასრულდა 2016 წლის აღდგომისთვის, ძიძელი პარასკევისთვის, უფრო სწორედ. და ეს ყველა სიმღერა იყო რაღაც რელიგიურ დღესასწაულებთან დაკავშირებით, რაც ჩემთვის იყო საერთოდ სასწაული. ხო, აი ესეთი მომენტები იყო. ალბომს უსურვებდი მრავალ მილიონიან გაყიდვებს, დიდ აღიარებას, წარმატებას, სიყვარულს და იმას, რომ აწლეულების განმავლობაში დარჩეს ქართველების მეხსიერებაში. მსმენელს უსურვებდი ტკბობას, დადებით ემოციებს და აი სულიერ შევსებას, რომელიც შეიძლება მიიღოს ამ მუსიკის მოსმენით. ესე ვერ ვიტყოდი, რომ აი ეს საყვარელია და ეს ნაკლებად საყვარელია, ყველა ძალიან მიყვარს. შეიძლება ის სიმღერა, რომელსაც ნაკლები აღიარება აქვს, იმაზე უფრო მეტად გული შემკიოდეს და მინდოდეს, რომ უფრო მეტად დააფასოს მსმენელმა. თუმცა აი ის რაც გამორჩეულია, რა თქმა უნდა, ის გულს უფრო მეტად კიდევ მიხარებს თავის წარმატებებით. ეს არის მე და შენ, შენ ჩემი სიცოცხლე და სიხარული ხარ. ანუ ის სიმღერები, სადაც მეტად გამოხდა ჩემი პიროვნული რაღაც საწყისის დაფიქსირება, გამოვლენა. მე მგონი ყველაზე ძალიან გაგვიჭირდა საოცნებო ქალო და აი ეს ბოლო გაუღე გულის კარები სიყვარულს, იმიტომ რომ პირველი როდესაც დავიწყე ტექსტის ახლიდან წერა, ტექსტი მთლიანად ახლიდან გაკეთდა, ძალიან გამიჭირდა რომ მეპოვა ის ზუსტი
მეტაფორები ამ სიმღერისთვის, ანუ გამიაზრებინა თუ რაზია ეს სიმღერა და რისთვის არის და რა იდეის მატარებელია ტექსტი. და მე რა თქმა უნდა ერთ თვიანობაში ჩამესვა მისამღერი და მისი კუპლეტი. მეორე საოცნებო ქალო, ისევ და ისევ მეორე ეს ამ სიმღერამ თავისი რაღაც შინაარსობრივი დატვირთვით, თავის შესრულების მანერით, არანჟირებით, იმიტომ აქ მეტია როკის ელემენტი, რაც თქვა ჩემ მუსიკისთვის შედარებით უკვე ნაკლებად იყო ცნობილი მისაღები. აი ამ ყველაფრის შემოტანა, იმ რეპეტიციებიც ბევრი მქონდა, ბევრი ხწვა, რომ აი იმ შესრულების ფორმამდე მისულიყავი, რითაც ახლა ეს სიმღერა ცნობილია მსმენელისთვის და სხვათა შორის სიმღერაც მსმენელმა საკმაოდ პოზიტიურად დადებითად მიიღო და უყვარს. და ალბათ რაც გიჭირს ადამიანს და თუ ხწვას და ენერგიას არ მოაკლებ, ის გამოდის ისეთი როგორც შენ გინდა. რა შეიცვალა ჩემ ცხოვრებაში ამ სიმღერების გამოსვლის შემდეგ? Ну, პირველ რიგში მოვიდა ცნობადობა საქართველოში, აი შოუ ბიზნესში, როგორც ასეთი. ალბათ დიდი არაფერი ფული არის შოუება, როგორც ხა გარედან ჩანს და როგორც წარმოუდგენი ადამიანებს, მაგრამ მოდის აი ეს ცნობადობა და ხალხის კეთილგანწყობა. რა თქმა უნდა, ამ სიმღერების მერე აი ეს სითბო, რაღაც სიკეთე, რაღაც ალბათ ახტაცების გზნობა ჩემ დანახვაზე გაუზაფრდა და ხშირად არის ხოლმე შემთხვევა, როცა თქვა ტაქსში ვარ ან სადმე ვარ, ხალხმრავლობის ადგილებში და რომ დამინახავენ რაღაც სიხარულის განცდა ეუფლებათ. აი ეს არის ძალიან მაგარი, ხო? რაღაც თავისებური მოწიწებაც გაჩნდა. აი შეგრძნება მაქვს თუ რაღაცა ხალხის კუთვნილება ვარ და სახალხო რაღაცა აღიარების ნაწილი ვარ. და ეს ძალიან მაგარი გრძნობაა და თუნდაც ამის გამო ღირს ბრძოლათ ეს ყველაფერი. და ამ მხრივ მე ძალიან მიხარია, რომ ეს ნაბიჯი გადავდგი 2015 წელს და მე და შენ ბოლო-ბოლო მრავალი თხოვნისა და რაღაცა მრავალი რჩევის და რეკომენდაციების შედეგად ბოლო-ბოლო ეს სიმღერა როგორც იქნა ჩავწერე და აი როგორც იქნას მე მოხდა ეს უდიდესი გარდატეხა. შენ ერთი სული გული მზე, მე და შენ ერთი გრძნობა ფიქრისე, მე და შენ ერთი მარდო დალხის სხვა, მე და შენ